პოლიტიკოსები, ექსპერტები, სპეციალისტები, პოლიტიკაზე, სამართალზე, ეკონომიკაზე, არჩევნებსა და სხვა აქტუალურ თემებზე. ყოველ ხუთშაბათს 18 საათზე გადაცემაში პოლიტReview თამარ ზურაშვილთან ერთად. FM 107 და 9-ზე. მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს ხუთშაბათია და რადიო საქართველოს ხმის ეთერში თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას პოლიტReview თამარ ზურაშვილთან ერთად. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება პოლიტიკური პარტია ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი მამუკა აჩბა, რომელთანაც ვისაუბრებთ მიმდინარე პოლიტიკურ მოვლენებზე. ძირითადად ჩვენი გადაცემის თემა იქნება ოპოზიციურ გაერთიანებასა და ხელისუფლებას შორის საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებული მოლაპარაკებები. მამუკა, მოგესალმები პირველ რიგში, მადლობას გიხდი გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველივე დღიდან, რაც კი ოპოზიციური პარტიები გაერთიანდნენ ერთი იდეის და ერთი მოთხოვნის გარშემო, რასაც ქვია სამართლიანი და პროპორციული არჩევნები, თქვენი პარტია ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა არის ამ გაერთიანების და ამ მოლაპარაკებების მონაწილე. ახლა რა ეტაპზეა ოპოზიციურ ერთობას და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებები? რა ეტაპზე ხართ? მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს რადიო მსმენელებს. დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისთვის. ძნელია ერთი ორიოდე სიტყვით შეაფასო მიმდინარე მოვლენები, იმიტომ რომ ძალიან დაძაბული და ძალიან რთული ვითარება იმასთან მიმართებაში, რომ ხელისუფლება თითქოს და თავიდან ცდილობდა, რომ არ წამოსულიყო არანაირ დათმობებზე, შეენარჩუნებინა ის სისტემა, რომელიც დღეს არის ის საარჩევნო სისტემა, რომელიც დღეს არის საქართველოში, მიუხედავად იმისა, რომ მისგან ჩვენ ძალიან კარგად ვიცით და ჩვენმა რადიო მსმენელებმა იციან, რომ მათგან იყო შემოთავაზებული პროპორციული არჩევნები 2020 წელს ჩაკეტარებინა. მაგრამ მოხდა ის, რაც მოხდა საერთაშორისო ზეწოლამ და ოპოზიციური პარტიების გაერთიანებამ, რომელსაც არავინ არ მოელოდა და რა თქმა უნდა არ მოელოდა ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლება არ არის დაკომპლექტებული, მოგეხსენებათ ალბათ, რომ პოლიტიკოსებით ეს არის უბრალოდ ბანკირების ერთობა, თავშეყრის ადგილი, რომლებიც მოხვდნენ პარლამენტში და წერენ კანონებს, რომელიც ერგება მხოლოდ და მხოლოდ ქართულ ოცნებას და გათვალისწინებულია მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის, რომ ქართულმა ოცნებამ შეინარჩუნოს ხელისუფლება კიდევ რამდენიმე წელი, რომელსაც ოპოზიცია არ დაუშვებს და ამიტომაც მოხდა ის, რომ მთლიანად სრული სპექტრი ოპოზიციისა გაერთიანდა ერთი მაგიდის გარშემო. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენთვის მოგეხსენებათ ალბათ, რომ ჩვენთვის ძალიან მიუღებელი იყო ზოგიერთი სუბიექტების მონაწილეობა ამ გაერთიანებაში, მაგრამ ჩვენ გადავდგით ეს ნაბიჯი ერთიანმა საქართველოს დემოკრატიულმა მოძრაობამ, ქალბატონ ნინო ბურჯანაძის ხელმძღვანელობით გადადგა ეს ნაბიჯი და ჩვენ დავსხედით ყველანი ერთად იმისთვის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ჩატარდეს პროპორციული არჩევნები, რომელიც არ მისცემს საშუალებას ხელისუფლებას უზურპირება მოახდინოს ხელისუფლებისა, რაც იმას ნიშნავს, რომ ხელისუფლებას არ ექნება იმის საშუალება, რომ დააკომპლექტოს მთავრობა. ესე იგი, ჩართული უნდა იყოს როგორც ოპოზიციური პარტიები, ასევე სხვა დანარჩენი ძალებიც, რომელიც ხელისუფლებას წარმოადგენენ დღესდღეობით, მაგრამ არა ისეთნაირად, როგორც დღეს არის. მოგეხსენებათ ალბათ, რომ აბსოლუტური უმრავლესობა ხელისუფლებაში ეს არის ქართული ოცნების კადრები, რომელიც როგორც აღნიშნე, არიან მხოლოდ და მხოლოდ ბანკირების, სხვა არაფერი მეტი. მამუკა, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც კი არსებობს ეს ოპოზიციური ერთობა პროპორციული საარჩევნო სისტემის მოთხოვნით, მთელი ამ პერიოდის განმავლობაში თვეებია უკვე გრძელდება, ხელისუფლების მხრიდან იყო არაერთგზის მცდელობა მოეხდინა ერთის მხრივ ამ ოპოზიციური ერთობის დისკრედიტაცია, ჩვენ მოვისმინეთ ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან არაერთი მათ შორის დამცინავი კომენტარები, რომ თითქოს იქ ვიღაცეებს ერთმაგიდას არ ხედავდნენ და ასე შემდეგ და მეორეს მხრივ ისინი არ შემოიფარგლნენ ამ კომენტარებით და დისკრედიტაციით და პირდაპირ ჰქონდათ მცდელობები განხეთქილება შეეტანათ ოპოზიციურ ერთობაში. თუნდაც ის, რომ ხელისუფლებამ ცადა და ყოველთვის სურვილი გამოთქვა, რომ ცალკეულ პარტიებს ჩუმჩუმად დალაპარაკებოდა. თუნდაც ის, რომ მაშინ, როდესაც ყველაზე გადამწყვეტ ფაზაში იყო შესული ოპოზიციას და ხელისუფლებას შორის მოლაპარაკებები, ფაქტიურად მოლაპარაკებების მაგიდიდან დააკავეს გიგი უგულავა. აი ამ ყველაფერმა ხელისუფლებების ამ ცდელობამ რეალურად რამე გავლენა მოახდინა ოპოზიციურ ერთობაზე იმ თვალსაზრისით, რომ რაიმე განხეთქილებას ან გახლეჩვას ხომ არ ქონია ან ცდელობას, აი რეალურად ხელისუფლებამ შეძლო რომ ბზარი შეეტანა ოპოზიციურ ერთობაში. ხელისუფლებისგან გადმოდგმული ეს ნაბიჯი იყო ფაქტიურად
ესეთნაირად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო გათიშე და იბატონეს პრინციპით, სურდათ რომ ოპოზიციურ პარტიებს სათითაოდ დალაპარაკებოდნენ და სათითაოდ მიეღწიათ შეთანხმება ოპოზიციურ პარტიებთან, რომელზეც ოპოზიციური პარტიების უმრავლესობა არ წავიდა ფაქტიურად უარი განაცხადეს ხელისუფლებასთან თანამშრომლობას. ეს მიუთითებს იმას, რამდენად პრინციპულია ოპოზიციური ერთობა და რამდენად პრინციპულია საკითხი, რის გარშემოდაც შეიკრიბა მთლიანად ეს ოპოზიციური სპექტრი. იმიტომ რომ ეს არ არის რამდენჯერმე გავიმეორეთ ჩვენ ტელეეთერებშიც და პრესის საშუალებითაც მივაწოდეთ ჩვენ თანამოქალაქეებს ეს ინფორმაცია, რომ ეს არ არის რომელიმე პარტიის ინტერესი, ეს არის ქვეყნის ინტერესი, ეს არის ყველაფერი დამოკიდებული იმაზე, რომ აი ფაქტიურად ყველაზე ადვილად მისახვედრი რომ იყოს, ეს არის იმისთვის, რომ ერთმა პარტიამ არ მოახდინოს ხელისუფლების უზურპაცია, არ მიითვისოს ხელისუფლება. ვინც არ უნდა იყოს, თუნდაც ჩვენი პარტია ხელისუფლებაში არ უნდა იყოს აბსოლუტური უმრავლესობით. მას უნდა ყავდეს ჯანსაღი ოპოზიცია, რომელიც მას გაუწევს კონტროლს და არ მისცემს საშუალებას იმისა, რომ ხელისუფლებამ მართოს ქვეყანა ისე, როგორც საჭირო არ არის. დაუბრუნდებით თქვენ შეკითხვას და გიპასუხებთ, რომ ფაქტიურად მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლება ეცადა, რომ ცალკეულ პარტიებთან მოეხდინა დიალოგი, რომელიც არ გამოუვიდა, ეს მიუთითებს კიდევ და კიდევ იმაზე, რომ ხელისუფლებაში არ არიან პოლიტიკოსები, მათ ვერ შეძლეს ამის გაკეთება და ვერც შეძლებდნენ, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ეს იყო საკითხი, რომელიც თამაშის წესებს შეეხებოდა და არა შედეგზე იყო ორიენტირებული. თავიდანვე ოღონდ შედეგი იყო ის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ თითოეული პარტიის მოთხოვნა იყო, რომ ის დანაპირები, რაც ქართული ოცნება შეპირდა ოპოზიციურ პარტიებს, ხალხს, საქართველოს, ქართველ ხალხს და საერთაშორისო თანამეგობრობას რაც შეპირდა, აი ეს ყველაფერი შეესრულებინა. ხოლო რაც შეეხება გიგი უგულავას, მე ალბათ გავიმეორებ იგივე აზრს და გავყვები მას, რომ გიგი უგულავა დიახ შესაძლებელია იყო დამნაშავე, დიახ შესაძლებელია იყო მას ჩადენილი ქონდეს მრავალი დანაშაული, მაგრამ რისთვისაც მან მოიხადა სასჯელი, მაგრამ ამ სიტუაციაში, როდესაც ოპოზიციურ პარტია იჯდა ერთი მაგიდის გარშემო, ერთი საკითხის გარშემო იყო გაერთიანებული და სწორედ მაშინ, როდესაც მიმდინარეობდა ამ ძირითად საკითხზე მსჯელობა და უნდა გადაეწყვიტათ ხელისუფლების შემოთავაზებიდან რომელი მოდელი მიეღო იმას ოპოზიციას, ამ დროს, როდესაც შემოდის ადამიანი და ფაქტიურად მოლაპარაკების მაგიდიდან აგყავს პოლიტიკური ლიდერი, მიუხედავად იმისა, რომ მე მის მიმართ ვარ სიმპათიით თუ არა ვარ სიმპათიით განწყობილი, მაგას არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ის ფაქტიურად დღეს არის პოლიტპატიმარი, ის არის ბიძინა ივანიშვილის მძევალი. ამიტომაც აი ეს ზეწოლა, რაც საერთაშორისო თანამეგობრობისგან ხდება, ის ზეწოლა, რაც ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებისგან ხდება, ფაქტიურად იძულებულს გახდის ხელისუფლებას, რომ წამოვიდეს დათმობებზე. მე შემიძლია ვთქვა, რომ მას არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. ეს იქნება 150-ზე, 110-40-ზე თუ ასე შემდეგ ციფრებს არ აქვს არანაირი მნიშვნელობა. აქ ყველაზე მთავარი არის ის, რომ რაც შეიძლება ახლოს ვიყოთ ციფრებით არჩევნებთან, პროპორციული არჩევნებიდან მხედველობაში. ხოლო ხელისუფლების წარმომადგენლების ის დამცინავი ტონი, რომელიც ჩვენ მაგალითად გავიგეთ და ტელეეთერებიდან გვესმოდა, თუნდაც წულუკიანის მხრიდან, თუნდაც კალაძის მხრიდან, ან პარლამენტის თავმჯდომარის მხრიდან, ან ყოფილი თავმჯდომარის მხრიდან, ეს არის აბსოლუტურად უსუსური განცხადებები, რომლის შედეგიც ჩვენ უკვე ვნახეთ, იმიტომ რომ თქვენ თვითონაც ატყობთ ალბათ ჩემო რადიო მსმენელებო, რომ ხელისუფლება მოდის დათმობაზე, ოღონდ რა დათმობაზე მოდის, ამაზე ჯერჯერობით ხმამაღალი საუბარი არ მიდის. ციფრების მანიპულირებით ცდილობენ ჯერ კიდევ ოპოზიციის გახლიჩვას, რომელსაც ვერ მიაღწევენ ვერანაირად, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარია, რაც შეიძლება მიახლოებული იყოს არჩევნები პროპორციულ სისტემასთან. მამუკა, არაერთხელ ახსენე, რომ ხელისუფლების მიერ ტონის შერბილება, ის რომ დათმობაზე მოდიან, ის რომ აი ამ პერიოდში შეჩერებული დიალოგი ისე უნდა განახლდეს რამოდენიმე დღეში, გამოიწვია და ნუ ერთ-ერთი ალბათ თავარი მიზეზი ეს იყო საერთაშორისო საზოგადოების სისტემატური ზეწოლა. კიდევ რა შეიძლება ყოფილიყო ამ ყველაფრის გამომწვევი, თუნდაც ხომ არ გაუჩნდა ხელისუფლებას შეში, რომ რეალურად მას ხალხში მხარდაჭერა აღარ აქვს. რა ვიცი, აი კიდე რა შეიძლება ყოფილიყო მიზეზი
მიზეზი და მართალია ხა ციფრებს წინასწარ ვერავინ ვერ იტყვის მით უმეტეს როცა არც ერთი ფეხის ნაბიჯი არ შეიძლება ამ ხელისუფლების ნდობა, მაგრამ თუ შედგა ეს დიალოგი და ეს დიალოგი თუ არ იქნება მხოლოდ დიალოგისთვის და თუნდაც იგივე საერთაშორისო მეგობრებისათვის თვალის ასახოვად რომ აი ისევ დავსხედით მაგიდასთან რა კონკრეტულ შედეგებს ელოდებით ან და რა იქნება ის მინიმუმი რაც რითიც კმაყოფილი იქნება ოპოზიციური გაერთიანება. ნუ მესმის რომ ხა ციფრებზე ვერ ვისაუბრებთ. მოდით დავიწყოთ იქიდან რომ რატომ მაინც და მაინც სიტყვაზე ვთქვათ მაგალითად 140 ან 120 30 და ასე შემდეგ რა მრავალი ვარიანტი არსებობს ამისი. თუ კი ჩვენ ჩავდებთ კანონში კონსტიტუციაში ისეთ დათქმას, სადაც არის აღნიშნული რომ 40%-ზე ნაკლებს პარტია, რომელიც 40%-ზე ნაკლებს აიღებს, ის ვერ დააკომპლექტებს ხელისუფლებას. ამ შემთხვევაში მოდით დავიწყოთ გადათვლა რა. თუ იქნა იმ შემთხვევაში 110-40-ზე და 40%-იანი ფაქტიურად შეზღუდვას თუ დავაწესებთ ამ შემთხვევაში, ესე იგი, მოდით დავიწყოთ თქვათ ესეთნაირად. ქართულმა ოცნებამ აიღო 40%. მას უკვე უმრავლესობის და ხელისუფლების დასაკომპლექტებლად ჭირდება 50 პლუს 1 ხმა პარლამენტში. ეს გასაგებია ყველასთვის აბსოლუტურად, ხო? ესე იგი, 110 პროპორციული იმიდან დაქვია დეპუტატიდან მას უნდა ყავდეს ფაქტიურად 44 დეპუტატი. ხომ ესეა კი ბატონო, მეთანხმებით ამაში. 44 დეპუტატიდან 76-ს მინუს 44 უკვე დარჩენილი მთლიანად უნდა შეავსოს ქართულმა ოცნებამ. რაც მაჟორიტარული ოლქებისთვის, ყველა ოლქში გამარჯვებისთვის ოცნების ძალებს აღემატება. ფაქტიურად ოცნება უკვე ვეღარ აკომპლექტებს ამას. მაგრამ რაც უფრო მიახლოს ზუსტად ეს დათვალეს ოცნების წარმომადგენლები. მაგრამ რაც უფრო უახლოვდება ციფრი, რაც უფრო მაღალი არის ციფრი პროპორციული არჩევნებისა, მით უფრო მეტი შანსი ეძლევა ოპოზიციას, რომ გაიყვანოს საკუთარი მაჟორიტარი. და რა შეესაქმე? აქ არის ერთი ჩადებული ცდუნება. ფაქტიურად თუ კი კანონში გვიწერია, რომ ერთი მაჟორიტარის ხმის წონადობა შეადგენს 50 პლუს მინუს 5000 ხმას, 50000 პლუს მინუს 5000 ხმა. ესე იგი, ფაქტიურად ამ შემთხვევაში თუ კი დარჩება 40 მაჟორიტარი დეპუტატი, მთლიანად მაგალითად მე დაუშვებ იმას, რომ 110-40-ზე არის, ამ შემთხვევაში უკვე ერთი მაჟორიტარი დეპუტატის ხმის წონადობა უდრის დაახლოებით 90-95 ხმას. რას ნიშნავს ეს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი ერთი დეპუტატის ასარჩევად დღეისდღეობით გაერთიანებული არის 4-5 რაიონი, რომელსაც ბუნებრივია რომ გააჩნია საკუთარი ადმინისტრაციული რესურსი, რომელსაც აბსოლუტურად იყენებს ხელისუფლება, აქ უკვე მოხდება არა 4 და 5 რაიონის გაერთიანება, არამედ ამ ხმის შესავსებად ხელისუფლებას დაჭირდება 8-10 რაიონის გაერთიანება, რაც გამოიწვევს იმას, რომ 8-10 რაიონიდან ფაქტიურად წამოსული ადმინისტრაციული რესურსი მთლიანად მიიბას მან საკუთარ თავზე და ამის ხარჯზე გაიყვანოს ბუნებრივია მაჟორიტარი. სწორედ აი ამაშია საქმე. ამიტომაც ჩვენ ვცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტი პროპორციული სისტემით გავიდეს, 40%-იანი დათქმა გქონდეს და ამავდროულად ვცადოთ, ნახოთ, აქ ოცნება თვითონ ხო გვიცხადებს, რომ ის ძალიან წარმატებული პარტია, ის ძალიან წარმატებულად მართავს საქართველოს, რატო ეშინიათ 40%-იანის, რატო ეშინიათ 110 ან 120 დეპუტატის ან 130-ისა თუნდაც, რო ვთქვათ და მაგალითად რო ავიღოთ, მათ ხო შეუძლიათ რომ მოიგოთ, როგორც თვითონ გვიცხადებენ, მაგრამ ეს ხო სინამდვილეში ესე არ არის, სწორედ ამან გამოიწვია ის, რომ როგორც კი გამოგვიცხადეს, რომ პროპორციული სისტემით ჩატარდება არჩევნები 2020 წელს, მათ ჩაატარეს საკუთარი კვლევა, სადაც ნახეს, რომ მათ არ გააჩნიათ 35-32%-ზე მეტი მხარდაჭერა. ესეც გაბერილი ციფრია ჩემის აზრით. Ну, სავარაუდოდ ამან გამოიწვია კიდევ ასე სამხელა. ამიტომაც უარი თქვეს პროპორციულ არჩევნებზე. აი, რამოდენიმე დღეში გაიმართება ეს კიდევ ერთი მომდევნო რაუნდი ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის და დაუშვათ შეთანხმდა ორივე მხარე იმაზე, რასაც ითხოვს ოპოზიცია. ან ვერ შეთანხმდა, ამას ალბათ ეხა არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. რას აპირებს ოპოზიციური ერთობა, ну თუ შეთანხმდნენ მხარეები, ამ შემთხვევაში რას აპირებს ოპოზიციური ერთობა, იმიტომ რომ იქ საუბარი იყო საერთო მაჟორიტარული კანდიდატების დასახელებაზე და ასე შემდეგ, თუ ვერ შეთანხმდა ოპოზიცია ხელისუფლებასთან, ასეთ შემთხვევაში მით უმეტეს საინტერესოა ალბათ საზოგადოებისათვის, რას აპირებს ერთობა, იმიტომ რომ დღითი დღე უფრო ახლოვდება ეს არჩევნები, უფრო ცოტა დრო რჩება და უფრო ფორს მაჟორში უწევს პარტია
პარტიებსაც და ხალხსაც და ზოგადად ყოველას არჩევნებისთვის მომზადება. რას აპირებთ? მოგახსენებთ, რომ გულხელდაკრეფილი არც ერთი ოპოზიციური პარტია ამ ეტაპზე არ ზეს. ყველა თითოეული ჩვენთაგანი, თითოეული პარტიის წარმომადგენელი, როგორც ჩვენი, ასევე სხვა, რომელსაც მის მოაქვს ინფორმაცია, მეც რა თქმა უნდა ბუნებრივია, ასევე აქვთ იმათაც ეს ინფორმაცია, რომ თითოეული ჩვენთაგანი მუშაობთ, როგორც თბილისში, ასევე რეგიონებში. სწორედ ამიტომაც ხელისუფლება საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან ისეთი ზეწოლის ქვეშ არის, რომ ის უეჭველი მოდის 150-ზე. ეს ოპოზიციამ რომც უარყოს და რომც არ წავიდეს ხელისუფლება ამაზე წამომცვლელია. ოღონდ აი აქ ახლა მთავარია, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა ჩაატარონ ის საველე სამუშაოები, რომელიც არჩევნების მოსაგებად არის აუცილებელი. და დარწმუნებული იყოს ჩვენი, მინდა რომ დარწმუნებული იყოს ჩვენი რადიომსმენელი, რომ ხელისუფლება დღეს აბსოლუტური უმრავლესობით ხელისუფლებაში ვერ მოვა და ვერ დარჩება. იმიტომ რომ თქვენც ძალიან კარგად იცით რა დღეშიც ხართ, როგორ გაქვთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა ამ 8 წლის განმავლობაში გაუმჯობესდა თუ გაუარეს და თქვენ ძალიან კარგად იცით დღეს ახლა აი ამ წუთასვე რო ადგეთ და თქვენ საკუთარ მაცივარში ნახოთ რა ცდევს, თქვენ გიღირთ თუ არა ისევ ქართულ ოცნებას მისცეთ ხმა. ამიტომაც მე არ ვიტყვი ჯერჯერობით იმაზე, იმიტომ რომ ძალიან ადრეა ამაზე საუბარი, რომ ჩვენ ან საერთო მაჟორიტარი კანდიდატი ვის დაუჭერთ ხართ, რომელი საერთო მაჟორიტარი კანდიდატი სად გვეყოლება, ამაზე ჯერჯერობით ადრეა, ძალიან ადრეა საუბარი, იმიტომ ჯერ კიდევ 6-7 თვე არის დარჩენილი. ეს ფაქტიურად არის ფორს მაზორში მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე ის, რომ ფაქტიურად ეს 6-7 თვე საკმარისია იმისთვის, რომ მაჟორიტარმა თავის საარჩევნო უბნებზე, თავის საარჩევნო არეალში მოაწყოს შეხვედრებიც, ხალხთან გასაუბრებაც და დაარწმუნოს ხალხი იმაში, თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ დარწმუნება არ ჭირდება ხალხს, რომ ქართული ოცნება უკვე ქვეყნის სამართავად არ ვარგა. და ბოლო კითხვა და პრინციპში შეგვიძლია დავასრულოთ, მამუკა. ნებისმიერ შემთხვევაში არჩევნები რა სისტემით ჩატარდება, როგორც ყოველთვის, ყველა ხელისუფლების მხრიდან, მით უმეტეს, როცა ხელისუფლება ახლა ასეთ ჩიხშია შესული. ცხადია, ექნება ადგილი არჩევნების გაყალბების მცდელობას. როგორ აპირებთ აი ამასთან ბრძოლას? თქვენი პარტია ოპოზიციური ერთობა და უშვებს თუ არა იმის ალბათობას, რომ ხელისუფლების მხრიდან არჩევნების ტოტალურად გაყალბების შემთხვევაში პროცესები გახდეს უმართავი და მიიღოს რაღაც რევოლუციური სახე პროცესებმა. მე ასეთნაირად ვიტყოდი, ღმერთმა უკნას, რომ ეს დღე დაგვიდგეს, იმიტომ რომ ეს უკვე ფაქტიურად არჩევნების, ჩვენ უკვე ვსაუბრობთ ფაქტიურად არჩევნების მეორე დღეზე. მე ეს ძალიან არ მინდა ესეთნაირად მოხდეს, მაგრამ დარწმუნებული ვარ იმაში, რომ უკმაყოფილების ტალღა იქნება ძალიან დიდი. დარწმუნებული ვარ იმაშიც, რომ თითოეული ჩვენთაგანი, ყველა ოპოზიციური პარტია უკვე მარტო ჩვენ კი არა ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობა, მარტო ჩვენ კი არ დავიცავთ ჩვენ საკუთარ ხმებს, არამედ ჩვენ დავიცავთ სხვა ოპოზიციური პარტიის ხმებსაც, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, რომ სხვა ოპოზიციური პარტიებიც დაიცავენ ჩვენ თავს. ისე რომ გაყალბების მინიმალური შანსსაც კი არ დაუტოვებთ ხელისუფლებას, მიუხედავად იმისა, რომ ყველა ბერკეტი მათ ხელშია. იმიტომ რომ გაყალბება ეს იქნება არჩევნების მეორე დღის ფაქტიურად უკვე რევოლუციურ სცენარში გადაზრდა, რომელიც ნამდვილად არ მინდა რომ განმეორდეს საქართველოში. დიდი მადლობა მაყურებელს მსმენელს შევახსენებთ, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლდათ ერთიანი საქართველოს დემოკრატიული მოძრაობის მთავარი საბჭოს წევრი ბატონი მამუკა აჩბა. ზოგადად ვიდრე დაგემშვიდობებოდეთ, ხელისუფლებამ კარგად უნდა იცოდეს, რომ ის როდესაც უკვე კონკრეტულ ხმებს ითვლის და როდესაც უკვე კონკრეტულ ციფრებს ეკირკიტება, მის საქმე არც თუ ისე კარგად არის, ასე რომ ვიდრე რაღაც დრო მაინც ჯერ კიდევ დარჩა, ურჩევნია რომ რაიმე გონივრული გადაწყვეტილებები მიიღოს. რა თქმა უნდა, ხელისუფლებას გაწყვეტინებთ უკაცრავად ბოდიშკალ ბატონ თამარ, მაგრამ ხელისუფლებას არანაირი კალკულაცია ვერ უშველის. კი ბატონო. წარმატებებს გისურვებთ თქვენ პირადად, თქვენს პარტიას, ასევე მთლად ოპოზიციურ გაერთიანებას. მე მომდევნო ხუთშაბათამდე გემშვიდობებით, ნახვამდის. მადლობა მოწვევისთვის სტუდიაში, მადლობთ.